დილამშვიდობისა ყველას, მოგესალმებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ. დღეს ბაზარია ჩვენს უბანში. დანიკო მიმყავს ბაღში და აღფრთოვანებით შეხვდა ბაზარს. მართლა? დამენახე შენ როგორი ლამაზი გოგო ხარ. დედა, რა ლამაზად გამოიყურები, გოგო. მოდი ახლა ჩანთა ჩავდოთ ეტლში და შენ დაჯდები, რომ მე შევძლო შენი გზაზე გადაყვანა, იმიტომ რომ ბევრი მანქანები დადის. მე აგერა ვარ. ჰაი. რას ვიყიდი? ხილს რომ ვიყიდი, ხო, ხილს და ბოსტნეულს, აი ჩვენი ბაზარი. შენ თვითონ ჩადებ? შეგიძლია? ხო არ მოგეხმარო? ოკეი, მათხოვე დედი. მომე დედი? კავში. ჩავდეთ ჩანთა და ეხა ქალბატონი თვითონ დაბრძანდება და წავალთ. ხო. პატარა ძაღლი, ხო, დედა. მზად ხარ? გოგო. სკილაკისუ. მზად ხარ, წავედით? აი მე კაბა გაისწორე დედა, ლამაზად გაისწორე კაბა. დედა რა გოგო ხარ? რა საყვარელი ხარ დედა. გამომხედე? წიწილა. კუკუ. გადავწყვიტეთ ბაზ. ხო, მარწყვი, გადავწყვიტეთ ბაზრით გავლა და ისე წასვლა ბაღში. ოხოხო, რა მაგარია. კიდე მარწყვი უნდა ვიყიდოთ აუცილებლად. დადიკო შეკვეთა აქ. რებია, პამიდორი, ბულგარული. ეს ანგინარა, ქართულად არ ვიცი ანგინარას რა ქვია. კალიმერა. ჩვენ ძმა და მეგობარი. ხო, აქეთ ფორთოხალი, ვაშლი, სატაცური. რა გოგონა დედა? კიდეც მარწყვი? აი. დამთავრდა ხილ-ბოსტნეული და გადავდივართ ახლა ტანსაცმელებში და ამბებში. ლამაზი ყვავილი, ხო? ნუ ბაზარი კიდე ერთი ორი იმდანია იქეთ ხილ-ბოსტნეულის უბრალოდ. ხო, დე ჩვენ არ მოგვიწია მთელი ბაზრის გავლა. ესეც ტანსაცმელების ნაწილი. რა არის? ეხა ამ დილით არავინ არ არის. პრინცესა არა, დედიკო, პრინცესას კაბები ისინი არის საღამურები. ღამე რო აცვიათ. რაო, დე, პარელასზე ვარ წადიო, ასე გითხრეს? ხო. გეღო საღაპაო. წავედით, ეხა წავედით ბაღში. რა ამბავია, ყველაფერს ნახავთ ჩვენთან ბაზარში აბსოლუტურად. მეც დაგენახებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ კიდევ ერთხელ. ჩემი თვები გაურკვეველ მდგომარეობაშია. გამეზარდა საკმაოდ. წავიდეთ ახლა დავტოვოთ დანიელა. ბატონო? რა შევხედო, ჩიტებს? დაფრინავენ? ჩიტები დაფრინავენ და ჩიტები. შიში მოგელოდე. ხო და მერე დავლიოთ ყავა და მერე მივხედოთ საქმეებს. ხო, დე. შეკვეთა მაქვს ხვალისთვის კიდე კვირის ბოლოს და ყუთები და დასადებები მაქვს საყიდელი. პლუს დღეს ბაზარი გვაქვს.. ევეკო სახლში გვყავს, იმიტომ რომ ეს ვირუს ფართი გრძელდება ჩვენთან. თიტი, მოდი. ვცდილობთ არ შევიმშინიოთ. ხო და წავედით, მოკლედ დავტოვეთ დანიდუნ. აბა, ბატონო. დედა. ბატონო. ბიჭი აკეთებს. ბიჭი აკეთებს გზას, დედა. რატო? რატო და გაფუჭებულია. რავი, დედა, გადათხარეს და ეხა აკეთებენ ის. ოი, მე მართლა როგორ გადაუთხრეს აქაურობა. წავედით დანიდუნის ბაღში. მივირთვი ყავა და გამოვიარე, ვიყიდე ყუთი და დასადები ტორტის და ეხა წავიდეთ სახლისაკენ. ზურა წავიდა უკვე სამუშაოდ. ვიყავი ბაზარში, ვიყიდე ხილი, ბოსტნეული, კვერცხი, რა თქმა უნდა, ასევე ვიყიდე მარწყვი, რადგან შეკვეთა მაქვს და მჭირდებოდა და დავიწყე სადილის მზადება. დღეს მენიუში გვაქვს აჯაფსანდალი, ბადრიჯანი ვიყიდე ბაზარში, დავჭერი დავაყარე მარილი და მანამდე სხვა რაღაცეებს დავჭრი, მოვამზადებ და გავაკეთებ აჯაფსანდალს ერთი სიტყვით. ასევე გავაკეთე წიწიბურა, კარგად გემრიელად კარაქში და ვინმე მიირთმევს. <laughs> ასევე მოვხარშე კვერცხი. ეს დღეისთვის და ხვალისთვის. ესეც ჩვენი აჯაფსანდალი თუხთუხებს და აქვს საოცარი სურნელი. ძალიან მიყვარს ბოლოს ესე ნიორს და მწვანილს რომ დავამატებ. და რა თქმა უნდა, ჩერი პამიდორის სალათა კიტრით და ბლომად მწვანილით და მერე ჩემს თეფშზე დავიმატებ აი ამ უგემრიელეს ბალსამიკოს, ბალზამიკის სოუსი. მე მგონი ქართულად ესეა. ესეც ბენტო ტორტი, რომლის შეკვეთაც მქონდა და ეხა წავედი დანისთან. ამასობაში დანიდუნი გამოვიყვანე, რომელიც იმალება. სად ხარ გოგო? მოდი დამენახე. დამენახე. კაი, აღარ ჩანს დანიელა, არ ჩანს. კამერაში ჩანს მარტო დედიკო. მარტო დედიკო ჩანს კამერაში. როგორ ხარ, გოგო? რა ლამაზი გოგო ხარ შენ, ცოტა მოთხუპნული. წავედით ეხა გავიარეთ მარკეტში. და მერე სახლში, ხო? გავიაროთ მარკეტში. კი. რა უნდა იყიდო? რა უნდა? ბატონო. ჩემო მზისხივო. ნუ გეშინია. ნუ გეშინია, ჩვენ ტროტუარზე ვართ. ნუ რა? წამ. გული გაგისხდა. <laughs> ცუდად ვარ. ღმერთო ჩემო. წავედით? კი. მამე ხელი. დავბრუნდი ბაღიდან, ავაწყვე ტორტი და ეხა ამას წავაბრძანებ მაცივარში სტაბილიზაციისთვის. ესეც აწყობილი ტორტი, დეკორი გაკეთებული. ერთადერთი რაც დარჩა ამ ტორტზე არის ზემოდან ცოცხალი მარწვის დაწყობა, რომელსაც უკვე ხვალ გავაკეთებ, ასე რომ აქედან დაგემშვიდობებით, ბედნიერ ღამეს გისურვებთ და ჩვენ შევხვდებით მომავალ ვლოგში.